26 მაისი თუ 9 აპრილი, რომელ თარიღს უნდა აღნიშნავდეს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. თემაზე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში ისტორიისა და სამართალმცოდნეობის ფაკულტეტის წარმომადგენლები მსჯელობდნენ. პროფესორ ლექტორებმა თავიანთი მოსაზრებები მოხსენებების სახით წარმოადგინეს. გარდა ამისა, იმსჯელეს ისტორიულ ასპექტებზე, მოვლენებსა და თარიღის ისტორიულ მნიშვნელობაზე. საქართველოს ყველა მოქალაქეს, განსაკუთრებით ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორებს, მასწავლებლებს, სტუდენტებს მიულოცო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. საქართველოს დამოუკიდებლობას, დამოუკიდებლობის ბრძოლას ჩვენი წინაპრები, ჩვენი წინაპართა თაობები შეეწირა და დღეს ჩვენი ვალია ეს შედეგი, ჩვენი თაობათა ბრძოლის შედეგი შევინარჩუნოთ. ჩვენმა სახელმწიფომ უნდა იზეიმოს 9 აპრილი, როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღე, თუ 26 მაისი, როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების დღე. სწორედ ამ ისტორიულ და სამართლებრივ დისკუსიას მიეძღვნება დღევანდელი დღე.